Bienvenidos mis leales suscriptores. أنا مين ده؟ نرحب بالمشتركين المخلصين. نرحب بالمشتركين المخلصين. موجي سامويت موقع خلخو دغي سامو فيديو شي خلاو تروغور تماشو برولت مت سي اس جوز زان مارتيويا اي سويتش غازي ميتسا غاوخيا تاوي 360 صاد يروچنو يامو الكتريك تاوي دا برا كارو تشي ემას მეკი გინდა შევერულით რა წავიდა ბრატ გიჟი ხო არ დაგავიწყოთ მეგობრებო სანამ მასიპოვის ჩვენ დღევანდელი ვიდეო სპონსორი გახლავთ ჰელსტოური რომლის ლინკიც აღწერაში არის ასევე უღრმესი მადლობა მინდა გადაუხადო gamers g-ს რომელიც გვასპონსორებს ძალიან მაგარი პერიფერით აი ესენი გიჟობები პადები რაღაცები უღრმესი მადლობა პირველ რიგში ლინკი აღწერაშია და რავი რა წავიდა ბრატ მინა რულით მინა სახის გაბაძრო საქართველოს უმეს უთამაშია რული CS:GO Tastao, ეხა უყური აგიხსნით რა სიძნელეებს შევხვდებით ეხა ამ თამაში. ვა, პირველი უყურეთ. ვა! კაროჩი, გაზ თუ უშვებ, ანუ გაზი რა შუა რა, ანუ ტორმუზი არის წასვლა. არ ვიცი რატო ეს არ სწორდება, ბრა, ძალიან ძნელია. ოი მე, ეხა უყურეთ, ტორმუზ თუ ფეხს უშვებ, უყურე? ოპა, წავიდა უკან. სროლ არის ეს. გადაცვლა არის არაღის ეს. აუ ბრა! აი მე! ოი, სიარაღე როგორ ვიყიდო? 360 ეს. ახტომა, რას დავაყენე? ა. აუ, ჩემი დედა. ძანძნელია, ბრა! ძანძნელია თან ლემებში. ლაპარაკი არ მაქვს. Hello. Ვაიცადე, ისკენ გავასწორო. გამიშვით. გამაწარე, შეჩება, უნდა. გასე ფეხი მეშება. ოი, მე შეფტირო. მოდი ვარ. აუ გას ფეხი მეშვება ჩემი დედი. აუ ბომბი მაქვს დასადები. და ნა. არ ვიცი. კაცი თუ მოუკალი ბრატ. არ ვიცი, კაცი თუ მოუკალი. საღოლმე. გამქიქავე ბრო. Э, подрил на жёлтом. ვაი ხა მეძებო მოვდი ვარ ვა გაზამეშვა გას შორტ ფოლზერ ფო შიფტ იარმაკ ლოუ სპიდ ანდერ ტენეშპი დედას მოუტხა Бля. Бля. Go kick yellow, guys. Гамкика, ეხა რომ გამქოშელება გამოუყლებდე, ბრატ. Что жёлтый? Да вот что-то какой-то неадекватный, у него, блядь, не видно. Ты же что он звонит, он на плюс свой бежит просто. Чем не разрубил? Эс гадатаргуне мере. Ара, брат. რულით ითამაშე და მიხვდებით რა ძნელი არის ბუზი რუსები. ოპა, ოპა, დასტი, წავი. ო! წავიდა ბრა. Guys, I'm playing with you know well. You know what is well? Okay. You know what is well? No. Yeah, you know like Carwell, Carwell. You know this, yeah? მოგესალმებით. დღევანდელი ჩვენი ვიდეო სპონსორი გახლავთ Hellstory, რომლის ლინკიც აღწერაშია. გადადეთ ამ ლინკით, გამოიყენეთ პრომო კოდი. რეზიელსი მიიღეთ 60 ცენტი უფასოდ. ასევე საიტს აქვს ორი game mode, ერთ-ერთი არის coin flip და მეორე არის კლასიკი jackpot. წარმატებებს გისურვებთ ყველას. Today, where are you from?
Bulgaria. Where? Bulgaria. Listen to me, you know car. You driving with car. Yes. This car have veil. Veil. Wheel. Yeah, wheel. Yeah. Okay. I'm playing with wheel. Oh, shenite. Katsi, no go where you know me. Is we need? Sit inside. Tapali na ki unami ko mem koni. Behind me. Wait. Oh shit, na bitch avaro, shit. Che mi de da wat si agar mi da brat. Agar mi da. In this warning at the moment. Box one. Oh, sagte, but was is really? Oh! Цავაგეთ მეორე მაფი პირველი მაფიდან გაგვიქეს მეორე цავაგეთ და დავაე მესამე ბრატ ღმერთსამობით არის აბა შენ მიშველი და პირველ არა ოპა არა აკეთეთ ياد long clear შენ დამო Didi nahui. Two more long. Maybe three. What are things? Sorry. Shini did this. You noob. I am noob, yeah? Yes, you noob. I am noob. Yes. You are sure? No, come on, shut up. He's playing. Yeah, he's behind this. You are noob, huh? Say I am noob, yeah? Okay. Okay. You have one kill. Fuck it right in the pussy! Wow! I am you! Yes! Who is Snoop now, you f***ing retard? Come on, it's a talk video, right? Out. Don't think he'd be a, he's a liar!